მოგესალმებით ყველას, მეგობრებო. დღეს ხოდამ ისეთი რაღაცა გააკეთა, რომ მაგარი გამისწორდა. ბევრ ძაღლს არ შეუძლია, მეგობრებო, ამის გაკეთება და ბევრი ძაღლი მგლის სუნზე გარბის, უბრალოდ იწყებს წკმუტოს. ჩვენმა ხოდამ კიდე ივაშკაცა დაგვანახა, რომ მაგარია მგელთანაც და დათვთანაც და არის თვითონ თეთრი დათვია, ხელახარ. ჩემი კაცია, კაცი მაგრად მიყვარს. აი, ხეცი ხარ, ხეცი! აქ კარგად აჩანს, როგორ ემორჩილებიან მგლები ხოდას, იმის მიუხედავად, რომ ბეუნი არიან, ხროვაა. არ დაგავიწყდეთ, ხოდა არის 11 თვის, ლეკვია ჯერ. ვინ არის ხოდა? და იმის მიუხედავად, ნახეთ რამხელა დუხი აქვს. ვაგონი პრიცეპით. 95%-ს არ შეუძლია მგლის სუნზე გაჩერება წკმუტუნებს და გარბის. ტყეშიც კი ვერ შედიან. ბევრ ძაღლსა შენ შეშურდება ეხა ხოდასი და ბევრ მწყემს. არ ეშინია ნადირის, არც დათვის სუნის, არც მგლისა. აი ნაგაზი, ამის მერე შეიძლება მარტო დართვა ძაღლის. ვინარ? როგორც სიმამაცე, ასევე შიში გადადის გენეტიკურად. ვინარ? ვინარ? აი ესეთი ძაღლები უნდა გამრავდნენ. ნიშნულობა არ აქვს, ფარას დაიცავენ, ეზოს დაიცავენ, თუ რაც არ უნდა დაიცვან. ვინარ? ნახეთ რა შვება 11 თვის ლეკვი. ვინარი? ვინარი ხოდა? ვინარი ხოდა? ვინარი ხოდა? ვინარი ხოდა? წარმოიდგინეთ, რამხელა დუხი აქვს. ხოდა ხო ვერ ხვდება იმას, რომ გლები არ გამოვლენ, ამი არ შევალ მან და მაინც დუღზეა. ვინარ? ვინარ? ზოგ სიამაყება 100 კილოიანი ძაღლი მყავსო. რაც მინდა ისეთი 100 კილოიანი ძაღლი, თუ ქვეშაფსია და ბშიშარა. აი ეს თუ შეუძლია თქვენ ნაგაზს, მაშინ აკყავთ ნაგაზი. პროსა წარმოიდგინეთ ერთი წამით, რამხელა სიმამაცე სჭირდება ამას. სხვის ტერიტორიაზე, სადაც დღეში რამოდენიმეჯერ შარდავენ. დათვები, გლები და მაინც არ გეშინია, მაინც მიცავ, მაინც იცავ და მაინც დუღზე ხარ. ნახეთ რა დღეში აგდებს მგლებს და დათვებს. მიკვირს, ამ ყველაფერს მე თვითონ უყურებ ერთი 10 ჯერ უკვე და მიკვირს. მაგდეს ხო ვერ ხდება ეხა ხოდა, რომ შეიძლება გამოვიდნენ ან შეიძლება შევიდეთ. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ეს მე და თქვენ ვიცით, რომ არ შეუშვებ. ამ ძაღლი ამას ვერ ხდება. და მაინც არ ეშინია. ნადირს სხვა სუნი აქვს, მეგობრებო. ბევრს ეშინია, ბევრ ძაღლს ეშინია ნადირის სუნის. ვინარი ხოდა? კი მეგობრებო, მემარიაჟება. მართლა მემარიაჟება. იმიტომ რომ მართლა მაგარი ძაღლი მყავს.
ვენაცვალი ამას სულშიც და გულშიც. აი, კარგი კაცია. ნახეთ რა დღეშია. 11 თვის ლეკვი, აი ვაშკაცი კაცი. ნახეთ რამ ხელა პრესის ქვეშ არის და მაინც რა სტოიკაში დგას. აი ალფა მგელიც. აი მოუშარდა. აღნიშნა რომ აქ არის ხო და უფროსი. აი ესე უნდა იქცეოდეს მგლის გუდავი ძაღლი. გენაცვალეს სულში. როგორ არ უნდა მიამაყებოდეს და როგორ არ უნდა მიყვარდეს. დიდი მადლობა ყველას მეგობრებო გვერდში დგომისთვის, ლაიქებისთვის, გამოწერისთვის და კომენტარებისთვის. მომავალ შეხვედრამდე, აი მაგარი კაცი. აი მხეცი.